მოგესალმებით, როგორც უკვე მიხვდით, ეს ვიდეო შეეხება ჩემი ჯიპის აწყობას. გადავწყვიტე აქ კიდვას ჩამომეყვან ამერიკიდან უფრო კონკრეტულად კი 5 და 7 ჰემი, რომელსაც აქვს ელექტრონული 100%-იანი ხიდების ბლოკირება წინ და უკან. როგორც ფოტოებში ხედავთ, მხოლოდ ეს იყო ავტომობილის დაზიანება, ყველაზე მთავარი კი ის არის, რომ ამ ძრავებს აქვს ძალიან დიდი რესურსი, 9 მილიონს გადის უპრობლემოდ. ჩემს ჯიპს კი მხოლოდ 101 მილი აქვს და თანაც ექტუალი, ანუ ორიგინალი, ახლა კი ფოტოში ჩამოსვლის ვიდეო. და აი ჩამოვიდა მომავალი მონსტრი ყოველგვარი ზედმეტი დაზიანების გარეშე. დაგეგმილი მაქვს ავაწყო როგორც სამოყვარულო ოფროუდერი, თუმცა სანამ საქმეზე გადავალ, ფრიად უცნაური სიურპრიზი ხდება ძმაკაცებთან ერთად დატესტვისას. როგორც ხედავთ გამაზე, ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს Quadratrack 2 სისტემა, რაც ნიშნავს, რომ ავტომობილი ცდილობს ABS სისტემით დაბლოკოს ჰაერში დატრიალებული საბურავი და ძალა გადაიტანოს მოჭიდებაში მყოფ საბურავზე. რაც ძალიან კარგი სისტემაა, თუმცა არა Quadratrack 2, ანუ 100%-იანი ელექტრობლოკირება ხიდში. თუ რა განსხვავება ამ ორ სისტემაში, შემდეგ ვიდეოში ხილავ დეტალურ შედარებას. ახლა კი გადავწყვიტე დაწყებული საქმე ბოლომდე მიმეყვანა და მეყიდა Quadratrack 2-ის ხიდები, რომელიც ჩვეულებრივ ყოველგვარი გადაკეთების გარეშე დგება Grand Cherokee-ზე. ასევე შევიძინე წინა ხიდის რეზინები, 4 ლიტრი AMS ოილი, ხიდების ზეთები და დამადებლებელი კოლოფის რაზდატკის ზეთი მოპარი 2 ლიტრი. მხოლოდ ისღა დამრჩენოდა რომ გეგმას მივყოლოდი.